Parlamentul își agază procesia salme zurabișulis mosmenit gaixneba istoriul angarish zarat gens reglementis mihedut președintis mosmeni şemdek situit sa parlamentul mravle sobis lideri da fracțiate tamșdomare bigamovleni şemdekat sa cartos președinti upleba mosilia sa canum de organist evreps dascunti situit mimartos. Scudoma amtu tepșunde daiz cos teona manegaze cagurtu baxla bolu informații parlamentul iden teona gismet. Prezidentis rangshi Salome Zurabishvili dres parlamentis bolojer mimartavs is gza, romelits Salome Zurabishvilma pirveli angarishidan bolo angarishamde gaiara, tsxatqobs imas, rom mis mimart sakanumdebel organoshi politikuri ganqobebi mkvetrat cheitsvala. Magalitistvis, tuki pirvel shemtkhovashi angarishis tsardgenisas mas opozitsiam am shemtkhovashi natsionaluma mozdroma boikoti gamoutsxada, mis gamosvas khdomata darbashi ar daestren da mizeza dasakhelis is rom mati განცხადებით Salome Zurabishvili იყო გაყალბებული არჩევნების შედეგად არჩეული პრეზიდენტი. Დღეს მათი განწყობები მკვეთრად არის შეცვლილი Salome Zurabishvilis მიმართ. Ნაციონალური მოძრაობა დღეს დიდი მოლოდინით ელოდება Salome Zurabishvilis გამოსვლას და მათ აქვს საკუთარი ხედვა იმის თაობაზე, თუ რა უნდა გააკეთოს პრეზიდენტმა ბოლო ერთი წლის განმავლობაში მანამდე სანამ მისი უფლებამოსილება ამოიწურება. Ნაციონალური მოძრაობა დღეს აპირებს Salome Zurabishvilis კითხოს იმის თაობაზე, ის საპრეზიდენტო ვადის ამოწურვამდე აპირებს თუ არა ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის შეწყალებას და ასევე როგორ ხედავს საკუთარ როლს წინასაარჩევნო გარემოს პირობებში. Ნაციონალური მოძრაობა ხაზს უსვამს იმას, რომ Salome Zurabishvilis როგორც თავად ამბობენ, ამ პროცესებში მნიშვნელოვანი როლის შესრულება შეუძლია და ახლა ისინი შეეცდებიან დღეს მისგან იმის გაგებას, თავად პრეზიდენტი რისთვის არის მზად. Რა შეეხება ოპოზიციის მეორე ნაწილს, შეიძლება ითქვას, რომ მათი ნაწილი იმედგაცრუებული არის პრეზიდენტის პოლიტიკით. ყოველ შემთხვევაში ასეთი არის გირჩის ერთ-ერთი ლიდერი იაგო ხვიჩია. ის ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ Salome Zurabishvilმა საკუთარი პოლიტიკით, საკუთარი ნაბიჯებით მათ იმედები გაუცრუა და როგორც იაგო ხვიჩია ამბობს, მისი მთავარი პრეტენზია მდგომარეობს იმაში, რომ პრეზიდენტი საკუთარი უფლებამოსილების გამოყენებაზე უარს ამბობს და ეს ამ შემთხვევაში ეხება შეწყალების უფლებამოსილებას. იაგო ხვიჩია ამბობს, რომ იმის ნაცვლად, რომ ქვეყნის პირველი პირი მოსახლეობაზე ზრუნავდეს და შეწყალების ამ მნიშვნელოვან აქტს გამოიყენებდეს, პირიქით მან ამ აქტის გამოყენებაზე საერთოდ უარი თქვა, იმის გამო, რომ ერთხელ მან, როგორც იაგო ხვიჩია ამბობს, შეცდომა დაუშვა. რაც შეეხება მართველ გუნდს და მის განს Salome Zurabishvilis მიმართ, თუ კი ქართული ოცნება იყო მისი კანდიდატის წარმოქმნა საპრეზიდენტო არჩევნებზე და მისი მთავარი მხარდამჭერი პოლიტიკურ პროცესებში, დღეს მათი განწყობები Salome Zurabishvilis მიმართ არის შეცვლილი და როგორც ისინი ამბობენ, მათი განწყობების შეცვლა გამოიწვია თავად Salome Zurabishvilis პოლიტიკურმა ქმედებებმა, როდესაც ის არის ერთ-ერთი პირველი პირი, რომელიც კონსტიტუციას არღვევს, გამოდის სახელმწიფოს წინააღმდეგ და ცდილობს, როგორც ქართული ოცნება ამბობს, მართველი გუნდის და ხელისუფლების გაშავებას საერთაშორისო მიმართულებით. დღეს უმრავლესობის წევრები ხაზს უსვამენ იმას, რომ იმის გათვალისწინებით, რომ ეს არის ბოლო გამოსვლა პრეზიდენტის რანგში Salome Zurabishvilis მხრიდან, ისინი ურჩევენ პრეზიდენტს, ნუ წავა რადიკალიზმის გზით, ნუ დაეჯუჭერს ოპოზიციას მხარს და ამ შემთხვევაში ნუ გაატარებს მათ პოლიტიკურ ინტერესებს, პირიქით ისინი მოუწოდებენ პრეზიდენტს, რომ მიხელმძღვანელოს სახელმწიფოს ინტერესებით და წინაპლანზე დააყენოს არა მისი პარტიული და პოლიტიკური ინტერესები, ამ შემთხვევაში ოპოზიციის, არამედ სახელმწიფოსი. Ახალ იმედგაცრუებელ გამაცრუებელ გამოსვლას ველოდები ქართველი ხალხისთვის, იმიტომ რომ პრეზიდენტის ინსტიტუტისგან ამ ქვეყნის მოსახლეობა მინიმუმ იმას მაინც ელოდებოდა, რომ შეწყალების ინსტრუმენტი, ერთადერთი ძალიან ეფექტური ინსტრუმენტი პრეზიდენტის ხელში, ასე თუ ისე იქნებოდა გამოყენებული. პრეზიდენტმა ჯერ ხო არასწორი კაცი შეიწყალა და მერე ამის გამო დაკომპლექსდა და საერთოდ გააუქმა შეწყალების კომისია, საერთოდ უარი თქვა ამ სასამართლოს პირობებში მისი ერთ-ერთი მთავარი და ადამიანური უფლებამოსილების შესრულებაზე. მე ამის გამო ვარ იმედგაცრუებული და დღეს არ ვიცი კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ასეთი უფლებამოსილება აქვს, გამოიყენებს თუ არა ვერ გეტყვით, მაგრამ ამაზე პასუხისმგებელი იყოს ქართველ ხალხთან. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ეს ვალდებულია, რომ გამოიყენოს. რაც განსაკუთრებულს პრეზიდენტსგან არ ველოდები, ხა წლის შემაჯამებელი ანგარიში უნდა იყოს, მაგრამ ველოდები, რომ იქნება ისე ვის რაც წინაზე ვნახეთ, რაც არ წარმოდგომა ფეხზე, არ მისალმება, ძალიან ცუდი და დაბალი პოლიტიკური კულტურის გამოვლენა ქართული ოცნების ხრიდან. ველოდები კრიტიკულ გამოსვლას პრეზიდენტის.
criticul gămosulă se imitoră. Pactiară bolu perioadă de an criticulia președintii martorii partii se imarsta. Amas felul de biro ikneme să cartoși arse bolu vitare bise criticulia analiz. Cetis nisholovania ma ușminu să cartoși președinț. Rugur xedeus tavis rols am nisholovan cels. Bolu celia misia se tcuat președintobis. Ho de șe samsat nisholovania rugur arceune bise cutchit. Garemus cutchit rugur xedeus rugur apasepsis. Martorii gundis ასე ვთქვათ, პერსპექტივას, რომელსაც არ უნდა 9 პუნქტის შესრულება მაგალითად და არ უნდა ევროკავშირი, არაფერს აკეთებს დასაქმებისთვის და რა თქმა უნდა, ჩემთვის მნიშვნელოვანია მოვისმინო მისგან წელს ამთავრებს საკუთარ საპრეზიდენტო ვადას, აპირებს თუ არა გაათავისუფლოს მიხეილ სააკაშვილი პატიმრობისგან. დარწმუნებული ვარ, ის როგორც საქართველოს ყველა მოქალაქე ის აცნობიერებს, რომ არის ცვლილებების დრო, რომ გარდაუვალია ხელისუფლების ცვლილება ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობის ინტერესშია ეს და იმედი მაქვს, რომ ამ გზავნილს მოვისმენთ ჩვენ Președintele Zurabishvili მხრიდან ჩვენთვის ბუნებრივია ერთ-ერთი ყველაზე პრინციპული საკითხი და მე ვიტყოდი ყველაზე პრინციპული საკითხი მასთან მიმართებაში არის პრეზიდენტი სააკაშვილის პოლიტიკური ტყვეობის საკითხი ეს არის ისტორიული უსამართლობა რომლის დასრულებაც მას შეუძლია და ბუნებრივია ამაზეც მექნება საუბარი დღევანდელ გამოსვლაში გუშინ საკომიტეტო მოსმენები იყო სადაც მათ შორის ეს რადიკალები და ნაცები ნეონაცები ყველა იყო მოკლედ წარმოდგენილი და ყველა თემაზე იკითხეს იუსტიციის სამინისტროს კითხეს მინისტრს გარდა სააკაშვილის თემისა და ეთყობა წუხელ მოხვდა მაგრად ჭიჭევაშაძეს მოხვდა იმ მეორესაც ჩემ ხაბეს და დღეს ეხლა გამოვიდნენ ამ ინიციატივით გუშინ კითხვა არ დაუსვით არა და შეგახსენებთ მელია იმით ჩამოაგდეს რომ სათანადოდო ვერიცავსო ბელადის ინტერესებს და არ ვერ გამოიხსნაო. ჩვენ მოვალ და შევარდები და გამოიხსნიო. ჩემი პატარა კაბე იყო, ძალიან აქტიური იყო. ხო და ეხა რა ვქნათ? საერთოდ მიავიწყდა, სწორიც არის. იმიტომ რომ კარგად უწყით და კარგად იციან რომ ქართულ საზოგადოებას სააკაშვილი არ აინტერესებს. წარსულია, ცუდი წარსული. და რომისგან გახედვა არავის არ უნდა და ეხა ერთმანეთს ემიჯნებიან. Ეთქვა მოხდა წუხელ ვაშაძეს ეგ როსიაში გინდა ნაცების სიაში ერთი კითხვა რატო არ დაუსვიო ის მიწერდა ის ჯიგარი იქ რო არის წამოკოტრეალებული სამთყოფოში კიდევ ერთხელ ვამბობ ჩვენთვის არ არის საინტერესო ამ რადიკალების ერთმანეთთან ურთიერთობა მიჯილია დამსახურებულად მე ვისურვებდი რომ ამ შემთხვევაში ამ ბოლო მოსვლაზე ბოლო ზარზე მაინც ქონდეს ნორმალური გამოსვლა პრეზიდენტს როგორც მინიმუმ თავის ქვეყანა არ ლანძღოს თავის ხელისუფლება არ გააშავოს არ თქვას რომ შეცდომა იყო კანდიდატის სტატუსი არ თქვას რომ ქვეყანაში დემოკრატია არ არის როცა სავალუტო ფონდი ამბობს რა შეიძლება სავალუტო ფონდი რომ აღმავლობა მან არ თქვას რომ დაღმავლობა ამ ყველაფერს არ შეეწინააღმდეგოს მაგრამ დიდი მოლოდინი ამის სამწუხაროდ არა მაქვს იმიტომ რომ ის უკვე სამწუხაროდ წარმოადგენს უცხოურ ძალებს და ეხა მოვიდეს სუბუქად არიელი ჩანთით ამ ბოლოზარზე დაემშვიდობოს საზოგადოებას და ესე კარგად წავიდეს მაგრამ ნახოთ ამას გააკეთებს თუ არა ბიბის გათვალისწინებით რომ პრეზიდენტმა ბოლოხანები აირჩია კვეთრად ოპოზიციური ფლანგის მხარდაჭერა შესაბამისად უფრო მეტად ალბათ გაჯერებული იქნება ამ ანგარიშის წარმოდგენის ეს ფორმატი ოპოზიციის მხარდაჭერით რაღაცა იმ განცხადებების კეთებით რომელიც ოპოზიციისთვის ახლა მნიშვნელოვანია შესაბამისად როგორც ჩანს ეს იქნება ასეთი უნდა იყოს მოლოდინი. გამიხარდება თუ ცდები, მეშლება და რეალურად თუ კი ეს იქნება ანგარიში გაწეული საქმიანობის შესახებ და რომელიც რა თქმა უნდა არის განსაკუთრებული ინტერესის საგანი, ინტერესის სფერო ყველასთვის, ვინც დაინტერესებულია ქვეყნის წინსვლით. Prezidentis gamosula parlamentchi randomime tsutis randomime tsutchi daiqeba es gatvalistinebuli aris protsedura reglamentis shesabamisat reglamenti ambobs imas rom sagazapkhulo sesis pirveliwe dges prezidenti modis parlamentchi da tsiliur angaris tsarudges kanomdebleb Salome Zurabishvilis khridan rogorc uke gitkhart es ikneba meekse bolu angarishi mas shemdeg ratsis angaris tsaradgnis da sakutar aktsentebs gaakhvanebs uke politikur mkhareps politikur zalebs ekneba tsashvaleba misi angarishi shiapason aseti პრობლემა მისილება ექნება როგორც ქართულ ოცნებას ასევე ოპოზიციას. კითხვა-პასუხის რეჟიმი არ არის ამ ფორმატში გათვალისწინებული, მხოლოდ არის გამოსვლები გათვალისწინებული და იმის შესაბამისად რომ დრო არის მოკლე, დღის პირველ ნახევარში მეორე ნახევრამდე ეს პროცესი იქნება დასრულებული. თუმცა სალომე ზურაბიშვილს პოლიტიკური მხარეების გამოსვლების შემდეგ საშუალება ექნება საკუთარი შემაჯამებელი სიტყვით ისარგებლოს. მე შეგახსენებთ ერთ დეტალს. სალომე ზურაბიშვილი პარლამენტში
ცოტახნის წინ იმყოფებოდა, თუმცა არა წლიური ანგარიშით, არამედ იმის ახსნით მან დაარღვია თუ არა კონსტიტუცია, როგორ ფიქრობდა თავად. წინამდგომ შემთხვევაში ქართული ოცნება ამობდა, რომ მას ჰქონდა დაარღვეული კონსტიტუცია და სწორედ ამიტომ, როგორც იცით, მათ მიმართეს საკონსტიტუციო სასამართლოს და საკონსტიტუციო სასამართლომ დაადგინა, რომ პრეზიდენტის მხრიდან კონსტიტუციის დაარღვევას ჰქონდა ადგილი, რის გამოც დაიწყო პარლამენტში იმპიჩმენტის პროცედურა და სწორედ იმპიჩმენტის პროცედურასთან დაკავშირებით იმყოფებოდა ის საკანონმდებლო ორგანოში, მაშინ ოპოზიციამ ამ პროცესში სალომ ზურაბიშვილის წინააღმდეგ ხმა, საკუთარი ხმა არ გამოიყენა და სწორედ ამიტომ მან საკუთარი თანამდებობა შეინარჩუნა. რაც შეეხება იმას წლიური ანგარიშის წარდგენისას, თუ რაზე ისაუბრებს ის, ეს დეტალები ამ დროისთვის უცნობი არის და ეს უკვე ჩვენ შემდეგ გამოშვებაში გვეცოდინება. გმადლობთ, თეონა მანაგაძე საუბრობდა პარლამენტიდან.